რომელიღაც სოფელში ცხოვრობს ბიჭი, გვარა დარასელია. ის ჩამოდის თბილისში და ხვდება ფეხბურთის კორიფეებთან. მიხვდით ალბათ, რომ საუბარია ყველასთვის საყვარელ ქართულ ფეხბურთელზე, ვიტალი დარასელიაზე. მხატვრული ფილმი ლეგენდარულ ფეხბურთელებზე, დინამოელებზე, რომლებმაც 1991 წელს თასების მფლობელთა თასი მოიპოვეს. სწორედ ამ ფილმზე საუბრობთ ახლა დღეს. გადაღებები დაწყებულია. ფილმის რეჟისორი გახლავთ გიორგი კიკალიშვილი, რომელიც ჩვენი სტუმარია. ფილმის სახელწოდება ზაფხულის პირველი დღე. მონაწილეობენ ცნობილი ქართველი მსახიობები: ვანიკო თარხნიშვილი, მაგა მახარაძე, გიორგი ცაავაგიაროინიშვილი და სხვები. დღეს ჩვენს სტუმრად გვეწვინა ფილმის რეჟისორი, როგორც გითხარით, გიორგი კიკალიშვილი, მსახიობები ანა კანკია და ვალერია დიმოვა და მეცაც გეტყვით, მსახიობები იქნებიან ვახო გაფრინდაშვილიც და ვახო გაფრინდაშვილიზე გაჩერდით. ესეთ წარდგენას არ ველოდოთ. მოგესალმებით. დილაპარაკობთ. გამარჯობა. მოგვიღებთ რა ხდება? როგორ გაჩნდა ეს იდეა? ეს იდეა გაჩნდა ძალიან, მე მგონია, უნდა გაჩენილიყო და დაშტა. ხო, იმიტომ რომ ალბათ ეს პატარა ბიჭი, რომელსაც ვათამაშობთ, გიორგი მშვენიერაძე, გადასარევი მსახიობი ბიჭი, რომელსაც თამაშობს პატარა მონდომებულ ბიჭი, როგორც ხდებოდა, რომელიც სოფელში იწყებს და რა კარგად აკოტრიალებს, აი ბავშვი, ბურცო ამბობენ. მაგრამ ბაბუე, ბებიები და ქალაქში უნდა ჩავიყვანოთ, ქალაქში იქნებო, გამოვიდეს მაგდა. აი ფეხბურთელი ისეთი კაცი მოგვარე ხარო შენო, თარასელიასო, რაცა გამოვალ. ხო და ჩა მოდის თბილისში. იწევს, ესე იგი, დინამოს ბაზაზე თამაშ და მე მოგიყვებით, იმიტომ ეს ფილმი არის ექსკლუზივი იმედის კინო ჩვენების მერე და აქედან გამომდინარე პატარა იმას გავხსნი, ხო? კი, ბატონო, სცენარი, ესე იგი, ამბავში არ გამოდის თამაში და მთელი ის აქ ვისთანაც ჩამოდის, აი გიორგი გიაროინიშვილი და მაკა მახარაძეს თამაშობს, ნუ მაკა კოტეს ნოსტალგიით ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან ერთ-ერთი ალბათ მოთამაშე იყო, ხო, კოტე, რა თქმა უნდა. მე 12 მოთამაშე იყო. იმდროს ხო და ნუ ძალიან ძალიან კარგი მომენტები გვახსენდება და მე მივხვდი ერთ რაღაცას, რომ დავიწყეთ ხო ამ ფილმის კეთება, მივხვდი რომ ეს ბავში მე ვიყავ, იმიტომ რომ მე რო განვიცდიდა ეს დინამოს იმ გამარჯვებებს და დილგიდან რო ეთყობოდა თბილის, როცა თბილისის დინამო თამაშობდა, დილიდან ეთყობოდა რა, ლეგენდარული გუნდის წარმომადგენლები იღებენ თუ არა მონაწილეობას, სპარტანელები, სუყელ აბსოლუტური, ჩვენი ვეტერანები თამაშობენ ფილმში, რომლებიც გამგამობით მოდიან. ეს არის, ნუ რა თქმა უნდა, ალექსანდრე ჩივაძე, გუცაევი, ოთარ გაბელია, გუცაკვეძე, კოსტავა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. სუყელ აბსოლუტურად. საერთოდ გადატვირთ ვაქ ეხა ჩემთვის ამ ფილმსა გარდა მხატვრულისა. ხო და აქედან გამომდინარე ერთი რაღაც ხდება, რომ ხამხამობთ ამ ბავშვს, ვერ ხვდები ჩვენ ეს სიზმრება თუ ხედავს, ეს ვეტერანი მოდიან და კონკრეტულ მესიჯებით ასწავლიან ფეხბურთის ზუსტ იმას, იმიტომ რომ არ გამოდის. ესე მაგ ხალხმა ჩვენც რო გვასწავლა, შეიძლება ჩვენც ვისწავლოთ. ხო, რა თქმა უნდა. ხო და ესეთი კარგი გურული მსახიობები და ჩოხატაურის თეატრის, ესე იგი, და საბოლოოდ არის ესე იგი ფინალი, დარასელიას თასი. და იმარჯვებს ჩვენი გუნდი. დარასელიას თასი, რომელიც მართლა დაბრუნდა უკვე 4 წელია დინამოს ახალგაზრდული გუნდი. ხო და ამ შემთხვევაში რეალს ვეთამაშები ჩვენ და ვიგებთ. ოო, თქვენ გაიხარეთ. აი ეს მარია. გადაღებები უკვე ახლა მიმდინარეობს. ვამთავრებთ, უკვე ვამთავრებთ, ხო? ანა კანკია თამაშობს გიორგი ცავ არის მწვრთნელი, რომელიც ძალიან კოლორიტული მწვრთნელია, რომელიც ცოტას ნერვიულობს და ბავშვებო თქვენ უნდა მომკლათ მე კაცო და რაღაცები და მომაშორეთ ეზა ფეხი და თავი რატო არ დაგჭა მეკარას ხელთათვარები დარჩება და ტუსიკი რატო არ დაგჭა თავი და ძალიან ისეთ და მთლიანად შეფუთულია გიაღაჩის მუსიკით. მოიმა საინტერესო სცენარზე ვიმუშაობთ. სცენარზე მუშაობდა დიდი ჯგუფი, მაგრამ მე გამოგიტყდები, ჩემი დებიუტია სცენარი. და საინტერესო და გოგონებსაც მოგვიყევით ახლა. ხო და ანა კანკი არის
არის შვილი გიორგი ცავასი, რომელიც არის აი ზუსტად აი ეს მინდა და გაგვეკეთები რა ახალი თაობა გულშემატკივრები გოგოების, რომელიც თან მამის გამო სუ სტადიონზე არიან და იმაშებიან, ასე ვთქვათ, ხომაგობენ თავიანთ და რაღაცა მოაგდა мама დალი ეს წამალი, мама ეს იმასკენი რაღაცა მოგვიყვეს აი ნანა გისმენთ აბა თქვენი როლი შესახებ თეატრ შედობის მე ვარ ცავა შვილი ანუ გიორგი ცავა არის ამ ბიჭის მწვრთნელი და ანუ სულ მოგდვის კამათი იმიტომ რომ გიორგი არის სულ სტადიონზე და მე ვცდილობ რომ მივიდე გიორგისთან ხან რაღაც საჭმელს მიუტან ხან რაღაც და სულ მეუბნება რომ წადი შენ სახლში და რაღაცეები ხო და ნუ მაწყ როგორ ასპოდი ხარ და ნაჭამი ხო და მოკლედ ძალიან მისეთი ეს ერთ-ერთი ესე იგი ვინც ეხლა გამოგლიჯეთ გადაღები და ვალერია ჩვენი ვალერია დიმოვა თვითონ უკრაინიდან არის კიევიდან ძალიან ცნობილი მსახიობია და ჩვენ მეორე პროექტში რომელსაც ქვია წერილი რომელიც რა თქმა უნდა ისე თქვენი ექსკლუზივად ეხა დღეს იყო ჩამოსული და ხო მიფრინავს უკვე მოზომვა ტანსაცმლის მოზომვაზე ეს იგი არის სპეციალური აგენტი რომელიც ცემს ვინი ჯონს ვის ვინი ჯონს ხო ვინი ჯონს ყავს ნახევარი პრემიერ ლიგა ნაცელი ხო და აი არა მარტო ხო ماشي ვალერიასაც კითხოთ ხო ვალერია და მე შეთ ваши роли расскажите пожалуйста როლთან დაკავშირებით მოგვიყვეთ როლი ვთან ფილმი ასკაცაგიანდა у нас спецагент да я буду спецагент но это как Джеймс Бонд только девушка Роберт Джеймс Бонд Гогоня вот поэтому мы будем сниматься с Винни Джонсом и будет сцена где да вот я очень люблю этого актёра по фильму Как деньги заработать Зален не хварс смсахиоби да миси этот фильм да сахела вот и у нас будет сцена где мы должны будем его немножечко побить ага да это сцена что-то в центре и вам это удаётся А вы занимаетесь или как это? Да. Мецадинеус, да, я конечно, да. Я еще много всего умею. У меня бывает много каскадерских проектов. Да, были рамы, чем из меня каскадеры. Да, мото... Побить такого великого актера, это... Да, мы сегодня хотим меоре фильмзе гадаует. Хо, хо. Цель есть тирамы, он дал вам меоре фильмзе. Хо, хо, хо. Динамолепс арцем. Динамолепс арцем. Киде эти дава конкретно. Санам ам темазе влапарако, дакуэрдит ро, Винни Джонси, რაც თქვენთან ერთად გვეწევა აუცილებლად აუცილებლად ქიქლაძის გოლი მინდა რომ გავახსენო იქ უელში კი უნდა წამოვაზახო აბა აი ნუ გამწარებთ ეხა ადამიანს სხვა თუ ამ უნდა გალახოს ეხა ჩვენ ავამწაროთ ხო და არა სხვათაშორის ძალიან მოხარულია რომ ჩამოდის როდის უნდა ჩამოვიდეს თარიღი 30 ივლისს ჩამოდის გიორგი ხო არისო იდეის დონეზე მაინც ხო არისო გასაგებია რომ სრულდება ფილმის გადაღებები რო აი დაუშვათ კალცაისის ფეგურთელები რო გადაგეღოთ. ვაი მე იცი აბსოლუტურად კალცაისი გამოვთიშეთ მაინც აკედა რა. იმიტომ რომ მე ძალიან კარგად მახსოვს ის ჟესტი თუ გახსოვთ რო კაი და ძოს და ხესო ჩაიქერმესე. არა მაგის გარდა მაგალითად კრაუზე რო ჩამოგყვანა. ჩვენ მაინც აი გურიაში შოხატაურში და ის და ძალიან მაგარი არ იქნებოდა კრაუზე და კალცაისი გურიაში რო ჩამოდის. აუ ძალიან მაგარი იქნებოდა მაგრამ შეიძლება მივადგე მეორე სერია. კი ბატონო. იგი რა და გამოი ბიჭო რა დაუძახებენ იქ რა ხოს რატო იღებთ ხო აი ეს მეც მაინტერესებს სხვათა არა მეც ვიცი რომ ნიჭი არის სიმპათიური ბიჭია მაგრამ რა როლი უნდა შეასრულოს აი არა ვინი ჯოსთან არ ვიდი არა ვინი ჯოსთან ჯერ აქ თუცებთ ماشي თუ გამოვიჭე ვინის მაგრამ სხვათაშორის ვინის უყალასებს ხო ხოსორია რა იქ და ბოლოს X-Men-ში ითამაშა ეხლა და X-Men-ში უყალაცება ის რასა მახაზას უყალაცება ანუ მოყვება ეს იმ ხოსე რომ ფინში დავაზრე რომ ფინში მოძრა სამახას მე ლერამ უნდა წამოარხას 1-2 მაინც არ გვეუბნება ვახორავს არა ვახორავ არ თქვა არ თქვა როგორ არის შეეთოთქვი ხო იცი მე როგორც მაქვს ინფორმაცია ამ ფილმში იქნება ერთ-ერთი ეპიზოდი როგორ მუშაობს ჟურნალისტად გუნდი კონკრეტული სამომელი წარდან გაქვს ეს ინფორმაცია დარწმუნებული ხარ რომ უთვარია და სხვა როლს არ გათამაშებს გიორგი არა ეს როლი აქვს ესე იგი მინდა გითხრათ რომ ესეც საერთოდ ერთ-ერთი ძალიან დიდი სკოლა საქართველოსში რომელიც იყო ეროსი მანჯგალაძე კოტე მახარაძე და ასე ვთქვათ გრძელდება და
ეს ემოციური ასე ვთქვა და ჟურნალისტების გამარჯვება როცა ძალიან მიდის ეს არის საერთოდ სხვა რამე მე გიყვი ჯერ დამბალს როდესაც 17 წლამდე ჩვენი ნაკრები ევროპის ჩემპიონატზე გავიდა პირველ მეორე და ჩვენ ვიყავით გასაშუქებლად ჩვენ იქ იმხელა ემოცია გამოხატეთ რომ უეფას მედია ოფიცერმა გითხრა რომ ან ახლა ამ ლოჟიდან გახვალთ ან არა და გუნდს შეეძლება 0-3 წაგება იმიტომ რომ ესე მოქცევა აქ არ შეიძლება თუ გადავხედავთ ანგარიშს გახვედით თქვენ იმიტომ რომ 0-3 არ წავიდეთ არა გავედით და იქეთ გადავირიეთ და გავიგეთ მოგლეთ ძალიან დიდი მადლობა როდის დაასრულებთ ჩვენ უკვე ვასრულებთ ალბათ ოქშაბაც ჩვენ უკვე ბოლო გადასაღები დღე გვაქვს და მონტაჟზე და რა თქმა უნდა დიდ პრემიერაზე გელოდებით სულას კინოთეატრებში და მე რა თქმა უნდა ჩვენი იმედის მაყურებელი ნახავს ექსკლუზიურად ფილმს მაგრამ თავარი მინდა გითხრათ რომ ჩვენი აი ეს თავარი რა მართლა ალბათ არ ვიცი რა ეს როგორ არ უნდა გამოვხატო პატარა ბავშვები ვითარია გახარებული ჩვენი დინამოელები ვეტერანები რა რომლებიც ეს იგი რომლებიც მართლა იყვნენ ჩვენი სიამაყე ჩვენი სიამაყეები და ჩვენ გვახსოვს 91 წელი ნუ გამოცხადე მე კარგად მახსოვს ხო მეც კარგად მახსოვს მე და შენ კარგად ხო ხო და ჩვენ გაგაცნობთ ჩვენ ნანახი გვაქვს თლიად ნანახი გვაქვს თლიად ეს იგი ველოდებით ახალ ფილმს ზაფხულის პირველი დღე რომელიც დიდ ფეხბურთელებზე იქნება ჩვენს ქართულ ფეხბურთელებზე დიდი მადლობა სტუმრობისთვის წარმატებას გისურვებთ